Vitqvelas დღეს წარმოგიდგენთ მე-18 თავს წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. დღევანდელ თავში საუბარია შემდეგ თემაზე. Le conditionnel passif, ანუ პირობითი წარსული. Construction, ანუ როგორ იწარმოება ეს დრო. დავიწყოთ დიალოგის კითხვით. Tu n'aurais pas dû. არ უნდა გაგეკეთებინა. ანუ არ უნდა. Margot ამბობს. Pourquoi est-ce que tu es passé par là? რატომ გაიარე მაქედან? ანუ საუბარია მანქანით, მაგ გზით რატომ წახვედი? Regarde, c'est bloqué. შეხედე, ეს არის დაბლოკილი, ანუ გასავლელი არ არის. Tu n'aurais pas dû prendre l'autoroute. Tu aurais dû sortir à Mâcon. შენ არ უნდა გაგევლო მაგისტრალის მეშვეობით, ანუ ავტოტრასით, არამედ უნდა გაგევლო მაკონი, ეს არის გეოგრაფიული ობიექტი, მისი გავლით. ანუ გასათვალისწინებელია ის, რომ საფრანგეთში არის სხვადასხვა ტიპის გზები. არის გზები, რომლებიც გადის ქალაქზე და არის ასევე ეგრეთ წოდებული autoroute, რომლებიც ფასიანია და ანუ არ გადაკვეთს საცხოვრებელ ადგილს პირდაპირ, ანუ ქალაქში არ შევდივართ თუ არ გვინდა. Gaspard პასუხობს. Tu aurais pu me le dire. შეგეძლო გეთქვა ჩემთვის. Comme d'habitude, c'est ma faute. როგორც ყოველთვის, ეს ჩემი ბრალია. ანუ ეს გასპარი კი არ ფიქრობს, რომ ისი ბრალია, უბრალოდ ესე გაბრაზებულად ეუბნება თავის თანმხლებ ქალბატონს, როგორც წესი სულმე გამოვდივარ დამნაშავეო. J'aurais dû deviner qu'il y aurait des embouteillages. კი, მე უნდა გამომეცნო, რომ იქნებოდა საცობები. Margot. Si tu avais écouté les infos sur le trafic, oui, tu aurais su où commencer les bouchons. ანუ შენ რომ მოგესმინა ინფორმაციისათვის მოძრაობის შესახებ, მაშინ გაიგებდი, სად იწყება საცობები. Gaspard. Oui, ma chérie. Კი, ჩემო ძვირფასო. Mais si tu m'avais aidé à faire le coffre, j'aurais eu le temps d'écouter la radio. C'est tout. ჩემო ძვირფასო, შენ რომ დამხმარებოდი ბარგის ჩალაგებ, ანუ კოფხარის მანქანის უკანა ნაწილი, სადაც ბარგს ვინახავთ, ამის ჩალაგებაში რომ მომხმარებოდი, მე დამრჩებოდა დრო, რომ რადიოსთვის მომესმინა. სულ ეს არის. Si tu m'avais aidé à faire l'itinéraire, je n'aurais pas choisi cette route. რომ დამხმარებოდი, რომ შემედგინა მარშრუტი, არ ავირჩევდი ამ გზას. Margot. Si tu m'avais demandé, je t'aurais aidé. ჩემთვის რომ გეკითხა, დაგეხმარებოდი. C'est toujours la même chose. მუდამ ერთი და იგივე. Tu ne demandes rien. არაფერს მეკითხები. Et après, tu me fais des reproches. ანუ არაფერს მეკითხები და შემდეგ საყვედურებით მავსებ. Gaspari ამბობს. Bon, allez, ça suffit. Regardons la carte. კარგი, ხო, გვეყოფა, შევხედოთ რუკას. Je ne vois pas de carte. Zut, j'aurais mieux fait d'en prendre une. Bon, je vais chercher avec mon mobile. On devrait bien trouver un itinéraire. მე ვერ ვხედავ რუკას. Zut არის, ასე ვთქვათ, ჯანდაბა. ოღონდ ძალიან ზდილობიანი ფორმით. კარგი იქნებოდა რომ წამომეღო. მაგრამ შევეცდები რომ ჩემი მობილურით მოვძებნო. უნდა ვიპოვოთ მარშრუტი. შემდეგი დიალოგი. Qu'est-ce que vous auriez fait? რას გააკეთებდით? Robert. Roberti ამბობს. Qu'est-ce que vous auriez fait à ma place? ჩემს ადგილას რას გააკეთებდით? Jean-Louis. Jean-Louis პასუხობს.
Je crois que j'aurais fait la même chose. Mais ასე მგონია რომ იგივეს გავაკეთებდი. Comme vous, je serais allée au commissariat de police et j'aurais expliqué la situation. როგორც თქვენ, მეც ასევე წავიდოდი პოლიციის განყოფილებაში და ავხსნიდი სიტუაციას. Robert, je me demande si je n'aurais pas dû en parler aux voisins d'abord. ჩემ თავს ვეკითხები, რომ ხომ არ უნდა დავლაპარაკებოდი ჯერ ამაზე მეზობლებს. Jean-Louis პასუხობს, oui, mais ça aurait été délicat. მაგრამ ეს იქნებოდა დელიკატური. Vous n'auriez pas été bien reçu. თქვენ არ იქნებოდით კარგად მიღებული, ანუ მეზობლების მიერ. Il aurait pensé que vous cherchiez à les influencer. მათ ისინი იფიქრებდნენ, რომ თქვენ გსურთ მათი ასე ვთქვათ, ანუ თქვენი აზრის მათზე მოხვევა, გავრცელება. Ou bien il ne vous aurait pas cru, tout simplement. ან უბრალოდ არ დაგიჯერებდნენ, სულ ეს არის. C'est vraiment difficile ce genre d'histoire. ძალიან რთულია ასეთი ტიპის ისტორიები. Évidemment, j'aurais aimé que quelqu'un m'accompagne. რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ ვინმე თან მახლდეს. Ça aurait été moins bizarre que d'y aller tout seul, mais la situation était grave. ძალიან ნაკლებად უცნაური იქნებოდა იქ, რომ მარტო წავსულიყავი, თუმცა სიტუაცია იყო სერიოზული. Si vous aviez entendu ces bruits terribles, je vous assure que vous auriez été impressionné. თქვენ რომ გაგეგოთ ეს ხმაური, მე თქვენ გარწმუნებთ, რომ თქვენ იქნებოდით შთაბეჭდილებების ქვეშ. Jean-Louis, si j'avais été là, je serais venu avec vous, c'est certain. მე რომ იქ ვყოფილიყავი, აუცილებლად წამოვიდოდი თქვენთან ერთად, ეს არის უეჭველი. Robert, en tout cas, je me demande ce qui serait passé si je n'avais rien dit. ყოველ შემთხვევაში, ჩემ თავს ვეკითხები, რა იქნებოდა მე რომ არაფერი არ მეთქვა. ესე იგი, ქვემოთ არის შენიშვნა. Faire le coffre, გამოთქმა faire le coffre ნიშნავს avant un voyage, მოგზაურობამდე, placer les bagages dans la partie arrière de la voiture qui s'appelle le coffre. ანუ მოგზაურობამდე მოთავსება ბარგის მანქანის უკანა ნაწილში, რომელსაც ეწოდება coffre, ანუ საბარგული. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე, როგორც ყოველთვის და არის ნაწილი la construction, ანუ construction ნიშნავს მშენებლობას, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთარგმნოთ როგორც წარმოება, ანუ როგორი წარმოება დროის ეს ფორმა. Structure du passé composé, mais l'auxiliaire être ou savoir est au conditionnel présent. ანუ ზმნის სტრუქტურა არის ისე როგორც passé composé-ში, მაგალითად j'ai mangé, თუმცა, ანუ გვაქვს დამხმარე ზმნა და საუღლებელი ზმნის participe passé, თუმცა დამხმარე ზმნები être ან avoir გამოიყენება, უпростоრად იუღლება, არა აწმყოში, როგორც passé composé-ს დროს, არამედ იუღლება conditionnel présent-ში. ნახოთ მტკიცებითი ფორმა. J'aurais pris, ვიღებდი, tu aurais pris, აიღებდი, elle on aurait pris, აიღებდა, ასე შემდეგ. და უარყოფითი იქნება, je n'aurais pas pris, არ ავიღებდი, ანუ არ მექნებოდა აღებული. Tu n'aurais pas pris, არ აიღებდი და ასე შემდეგ. როგორ არის ესეთი ხშირად გამოყენებული ზმნები? Parler საუბარი, j'aurais parlé, faire, j'aurais fait, ანუ ვისაუბრებდი, გავაკეთებდი, devoir, j'aurais dû, devoir არის ვალდებულება, voir დანახვა, j'aurais vu, დავინახავდი, recevoir, მიღება, j'aurais reçu, მივიღებდი,
Ouvrir გახსნა, j'aurais ouvert გავხსნიდი, c'est ეს არის საუღეეთე, ეს იქნებოდა il y a არის il y aurait eu იქნებოდა il faut საჭიროა il aurait fallu საჭირო იქნებოდა partir არის მოყვანილი მაგალითად იმიტომ რომ ეს ზმნა პარტიციპ პასეში იუღლება დამხმარე ზმნა ეთხის მეშვეობით ამიტომ ინარჩუნებს იგივე წესს რაც ეთხი passé composé-ში, ანუ მდედრობიცა და მრავლობით სქესში შეთანხმებას საჭიროებს და ვნახოთ je serais parti, მე ვიქნებოდი წასული. Vous nous serions partis, ჩვენ ვიქნებოდით წასული, vous seriez parti. ანუ ბოლოში ემატება ეს მრავლობითი რიცხვი და თუ არის მდედრობითი სქესის უღლებაზე საუბარი. როგორ იქნება ხშირად გამოყენებადი ზმნები? aller, წასვლა, je serais allé, ვიქნებოდი წასული, retourner, მობრუნება, je serais retourné, rester, je serais resté, rester ნიშნავს დარჩენა, ანუ ვიქნებოდი დარჩენილი და venir, მოსვლა, je serais venu, მოვიდოდი. და როგორ იწარმოება ნაცვალსახელოვანი ზმნები? Je me serais préparé, მოვემზადებოდი. Nous serions préparés და ასე შემდეგ. უარყოფით ფორმაში, forme négative, je ne me serais pas préparé. არ მოვემზადებოდი, ანუ ვიყენებთ ჯერ ნაცვალსახელს, შემდეგ უარყოფით ნაწილაკს, შემდეგ ნაცვალსახელის ნაწილაკს, შემდეგ დამხმარე ზმნას, შემდეგ უარყოფით ნაწილაკს pas და ბოლოს საუღლებელი ზმნის participe passé. Je ne me serais pas préparé. Tu ne te serais pas préparé. Nous ne nous serions pas préparés. და ასე შემდეგ. და გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე, თავი 18. Donner la forme, საერთო ერთი. Donner la forme du passé composé, puis celle du conditionnel passé. ანუ il regarde. მოკლედ, მოცემული გვაქვს ზმნები, ნაუღლები ნაცვალსახელთან ერთად აწმყო დროში და დავალება ითხოვს, რომ ჩვენ ისინი ჯერ ჩავსვათ passé composé-ში, ანუ წარსულ დროში და წარსულ შედგენილ დროში და შემდეგ უკვე პირობით წარსულში, ანუ conditionnel passé-ში. ნახოთ თუ რაიმე სიტყვა არის უცნობი, წესით ყველა სიტყვა უნდა ვიცოდეთ, თუ მივყევით ჩვენს ყველა გაკვეთილს, რაც აქამდე გავგვევლია წინა წიგნში და ამავე წიგნში. ჩემი აზრით ყველა ზმნა ვიცით. Je suis არის როგორც მე ვარ, ასევე მე მივყვები. ანუ ნახეთ ზმნები être და suivre პირველ მხოლოდ პირველ პირში არის ერთნაირად je suis მე ვარ და je suis მივყვები. მეორე compléter au conditionnel passé. აქაც უნდა ვაუღლოთ ზმნები conditionnel passé-ში, უკვე ზემოთ გვერდზე ვნახეთ როგორ არის წესი უღლების, ამიტომ წესით არცეს არ უნდა გაგიჭირდეთ. ნახოთ რაიმე სიტყვა თუ არ ვიცით, accepter არის დათანხმება, accepter cette proposition არის დაეთანხმო ამ წინადადებას. Détester vivre à la campagne ნიშნავს სოფელში ცხოვრების ზიზღი და ძალიან მიყვარს, ვინ შეიძლება იყოს ასეთი, ვისაც სოფელში ყოფნა არ უყვარს, მე ძალიან მიყვარს. Préférer être musicien, ამჯობინებს იყოს მუსიკოსი, aimer rester plus longtemps, ამჯობინებს დარჩეს ისურვებდა რომ დარჩეს უფრო დიდხანს, pouvoir me prévenir, შეძლო რომ გამაფრთხილო, ანუ prévenir არის გაფრთხილება, ne pas devoir lui dire, არ უნდა უთხრა მას, souhaiter la rencontrer, ისურვებდა რომ მას შეხვედრო და vouloir étudier la médecine, ისურვებდა რომ ესწავლა მედიცინა, devoir y penser, ვალდებული ხარ ამ თემაზე იფიქრო და partir avec lui, გაეგზავრო მასთან ერთად. მესამე სავარჯიშოში ces phrases sont conditionnel présent, mettez-les au conditionnel passé. ანუ წინა თავში უკვე ნახეთ
კონდიციონელ présent შედეგად მოცემული ზმნები ნაუღლები არის კონდიციონელ présentში და ჩვენი დავალება არის რომ ჩავსვათ ისინი კონდიციონელ passé-ში. ნახოთ აქაც უცხო სიტყვები თუ არის. Je serais très heureux de vous voir. ვიქნებოდი ბედნიერი რომ ანუ ვიქნებ ბედნიერი რომ გნახოთ. Volontiers არის როდესაც რაღაც გსურს, მაგალითად მე მინდა დიდი სიამოვნებით. მე მგონი ყველაფერი ვიცით. Voisin ვიცით რომ არის მეზობელი. და მეოთხე სავარჯიშო transformer selon l'exemple pour exprimer un reproche ou un regret. ანუ უნდა შევცვალოთ ზმნები და გამოვხატოთ ასე იგი synonyme. Tu n'as pas répondu. Armi pasukhe, tu aurais pu me répondre. Mais შენ მე არ მიპასუხე და გადაიყვანეს შეცვალეს მნა და როდესაც კონდიციონელ პასეში გადაიყვანეთ ესეთი რაღაც გამოვიდა შეგეძლო გეპასუხა და ანუ შეგვიძლია ამ მაგალითის მიხედვით შემდეგი 9 ფრაზა შევცვალოთ და გამოვყენოთ ეს ზმნები რომლებიც ჭხილებში არის ძირითადად ორი ზმნა არის შეძლება და მოვალეობა, ანუ შენ უნდა გექნა. რა სიტყვა არ ვიცით? კადო არის საჩუქარი, prévenu გაფრთხილება, réservé de table au restaurant არის რესტორანში მაგიდის დაჯავშნა, corriger cette lettre არის ამ წერილის შესწორება, plein de fautes, ანუ მეექვსე ფრაზას ვკითხულობ, არის შეცდომებით სავსე, aider à préparer le dîner ნიშნავს დახმარება ვახშმის მომზადებაში. autoroute ნახეთ რაც იყო, ანუ გზა, მაგისტრალი და donner l'adresse მისამართის მიცემა. დღეისათვის სულ ეს იყო, აუცილებლად გააკეთეთ სავარჯიშოები, ისწავლეთ უცხო სიტყვები თუ არის და შემდეგ გაკვეთილამდე ბევრ წარმატებას გისურვებთ. დროებით.